გამარჯობა მეგობრებო, ჯინჯერი ძალიან პოპულარული გახდა ბოლო დროს საქართველოსიც. მე რომ მოვედი 1-2000-ში რომ პირველად მოვედი, ვეძებდი ჯინჯერი და ვერ პოვლობდი, მაგრამ ნელ-ნელა ნელ-ნელა შემოვიდა საქართველოსიც და ევროპაში უფრო მეტად და მეტად ჯინჯერი. იკენებს ხალხი მაგათ საჭმელსიც, ნუ ისტორიული მცენარეა. პირველი ერთ-ერთი მცენარე იყო, რომელიც ინდოეთიდან ექსპორტირებაზე წავიდა დასავლეთში. ის ვიდეოში გეტყვი მეგობრებო, მაგისი სასარგებლო რასაც შედის, როგორ უნდა მიიღოთ, რომ სწორი წესი რა არის მაგის მიგების და რომელი ადამიანისთვის ეს არ შეიძლება და რომელი ადამიანმა ეს აუცილებლად უნდა მიიღო, რომ არის ეგეთი დავადებები, რომელშიც ჯინჯერი მუშაობს, ვითომ წამალია, ჩვეულებრივი წამალია. ინდოეთში იქენება ეს საჭმელშიც, ჩაიშიც, ნუ ყოველდღიური მცენარეში. ეს ძალიან მაგარია მეგობრებო, ართრაიტის პრობლემა, ვისაც აკასარკირო იმატება და ანთების პროცესი რომ მიდის ძვლებში მეგობრებო, აქ შედის, იმიტომ ქვია მაგას ჯინჯერი, აქ შედის ერთი ნივთიერება, ბუნებრივი ზეთი, რომელიც ეძახიან ჯინჯეროლ. ჯინჯეროლ არის მეგობრებო ანტი ინფლამატორი, ანუ ანთების საწინააღმდეგო. თუ გაწუხებთ თქვენ საქცრების ტკივილი, ამ დროს, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიიღო ჯინჯერი. გულის რევის შეზგნობა მეგობრებო, როცა გული ერევა, უცბად გული რევის შეზგნობა, მეორე ბეგზიმე ქალებს როცა ერევა გული, ეგეთი სიტუაცია, როცა მოშენ სიკნესე ჯაქიან ინგლისურად, რომ ზოგ-ზოგს მანქანაში წასულის დროს ერევა გული იმ შემთხვევაში და ზოგი ადამიანს საჭმელი წამის მერე უცბად გულის რევის შეზგნობა, ანუ ნაუსია ქვია მაგას ინგლისურად, როცა თუ გააქვს ეგეთი შეზგნობა, მაგრამ დაგეხმარება ჯინჯერი. ეგეთი ქალები, ვისაც აქვს ციკლის დროს ტკივილი, ტკივილის დროს ეს მუშაობს, ეს არის კვლევები ჩატარებული მეგობრებო, იბუპროფენი რო არის ტკივილის სპაზმი, ანუ ანტისპაზმით რო მუშაობს ტკივილის გამოკუცებელი, იგივენაირად მუშაობს ჯინჯერიც. არ გინდა ტკივილის გამოკუცებელი, როცა აქლოვდები ამ პერიოდს, დაიწყებს ჯინჯერის მიგება. ეს არის მეგობრებო ბუნებრივი ანტი დიაბეტი, ანუ ვისაც აქვს დიაბეტი, გამოკვლევა ჩატარებულია, რომ 2 გრამი, მარტო 2 გრამი 3 თვე მიგებული ჯინჯერმა 12%-ით სიამცირა სიცხლში შაქრის რაოდენობა მეგობრებო. 3 თვე 2 გრამი დღეში. მეგობრებო, რომელი ადამიანისთვის არ შეიძლება ჯინჯერის მიგება? პირველ რიგში ჯინჯერი არის მეგობრებო სისხლის გამათხელებელი, ბუნებრივი. თუ იგებ თქვენ წამალი, ნებისმიერი წამალი, რომელიც ათხელებს სისხლი, ამ შემთხვევაში არ უნდა იგებს ინსულინი. იმ შემთხვევაშიც ჯინჯერის მიგება არ შეიძლება, იმიტომ ჯინჯერი აკონტროლებს ისედაც სისხლში გლუკოზის დონე და თქვენი პენკრეას არ აკეთებს, რომ თქვენ რო გარედან იგებთ, შეიძლება ჯინჯერმა და გარედან მიგებული ინსულინმა სისხლში შაქრის დონე ძალიან ჩავარდე და ზამთრობისთვის საშიში გახდე. ამ შემთხვევაშიც ჯინჯერი როგორ უნდა მივიღოთ ეხლა ჯინჯერით? ჯინჯერის პატარა ნატეხი მეგობრებო, ეხლა კითხვა იქნება რამდენი გრამი, გრამობით არ იწონება, არადროს ეგეთი ის არის მცენარეა, ერთი ნატეხი, პატარა ნატეხი დაჭერით და მერე ეს ნატეხი პატარებად დაჭერით. 200 მილიგრამ წყალში დაახლოებით 2 ტუთი აადუგეთ. ფერი შეიცვლება, ჯინჯერის თლიანი წვენი ამოვა წყალში და ეს წყალი შეგიძლია საჭმელის მერე ჩაისავით უნდა დალიო. ეს გახდება ჯინჯერ თი, ჯინჯერის ჩაი მეგობრებო. ღამით შეგიძლია, დილითაც შეგიძლია. წყალში ადუგებული ჯინჯერი უფრო იგებს ჩვენი ორგანიზმის სწრაფად, რასაც აქ შედის ბუნებრივი სტეროიდები, ანტიოქსიდანტები, ანტიინფლამატორი, ანუ სასწაული, რასაც არის medicinal properties, ანუ წამლის თივსება რო არის, რო ეძახიან, რომ მიიღოთ ჩვენი ორგანიზმი. აუცილებლად დაახლოებით
გრამობით არ უნდა დაითვალოთ არადროს, ერთი ნატექი იქნება 200 გრამ წყალი იქნება და დღეში ორჯერ შეგიძლია და ჩამონათვალი პრობლემ თუ არა გაქვს მთელი ცხოვრება შეიძლება რამდენის ხანის გინდა დალიეთ. კარგად იკავი, ზამთელად იკავი და გამოიზიარეთ არქი მეგობრებში და გამოიწერეთ. აბა კარგად.